Patruzura Gamarjoba, prezident Mamukoda anunța mușaudneli arcevnebi, oriata stexunețele sa parlamentul arcevnebi, kada ugzavna gankarguleba premier-ministru, romelsats ishels an moatzers, an ar moatzers, tumca faktobrivat, ține sa arcevno regimi, ase vtkva tukve dacrebulia. Anu, mi-a xodat imi sero premier matcarom cu când a verit neba, şuidi ratuit adream din acea arcem no regim şi salvat golescom sa administraţiul resurs, tum se pacta privat acest regim iu cu datca buli anu rapaza şi şevide e cu când ravi tareba şi un copa bicioi. Sa arcem tare gistu asa trebuie ştii mal doba am gădat semistuiz sa arcem no regim istu asa este strulga uge priva şi vor. Prezidentii am gădat tot trebam am demetristin dar at cazosul situaţie şecna. Adică colega urcă vorba, tu să arăți seriozul, arăți tragedia, să-mi amăși eu, că dar se vite tarapere, arăți suleba. Ha, oficial urat, ichneba tu ora, este și uite, se arăți în campania cam odshade boli, am ceva garco, uli barele, bi conodat, uite, am să arăți suleba parte, asta arăți suleba zogadat. Am izgare șeț, am tăiat, am zis că bugetul e matel și ea, dar real urat, rasa tu scheda, uite, nu urți harjaven, dar așa îți harjaven, da. Ra mizanica act a rebuliei, se da șansă, e scola pe rehmar de băi, mă sunt matacene, mă igon, sunt iararian, el spocus rebuli, mă zăru, raime, napice, vigata, gani, mi s-a zăru, ca concretul de probleme, vigata, aici, rasco, e ganaș. Ai tot, ați tare rizgam, ora mișe zguda, e knebuda, tu ar knebuda, amit, ați mișinovani, ara perialist, pe ce mi-a zis, se da să hanzi o bugeti, ați harge pe cels, am bugeti sub destinație, rehmar de băi, cartul lui Snebis, se da, articul mancanesro, am politicul mazalam, șei nacinos, Felix Hrubaș și Hopna, Tlevandelis, parlamentul Arcene Mișem, de care se are certis cu magatat. Caberili birocratia, oamrave, adameani, în sa gutem regiune, și sa hanzi pe structură, și da, adgrovi timatul lui Pepsi, adgrovi timatul lui Aipepsi. Nu ne-am zis, formalul ratare, vitom da sahme bule biri, iar samușau adgile, pirovita tare șehmili, sa ne-am zis, pot helpa sirebe, dar eu tare pe saragateben. Și se rogătui doamne zai pe mițara prisma knisera realurat. Matie, ta de tita pina se bismizani ale sisro, arcene bistres, am dat mene ma moi conos, a cutare oge historiobi, na te sau mi-a gobrebi arcene mzeda, e sa ale sisa ați administrațiul la sus, la sa ați vezi ahit cioen, romelis arcene ucide. Când am sari oameni la programe pe uge, ci romelis, i harge bada romelis ați tauroba idis, nu mă sa hleba sa atuwebs, iar isu si rene, sotit cose sari la ați economic, ca nu tare bistuis, da sa cme bistuis, am bistuis, realurat, e spuliți, i harge bada concretul la ați companie, ze concretul. Programul de misiune a fost rău, ragața Adamian, bis ragața Raudir, ma muibma, rumni bicem de gise, varcene, bis ikne, bis ikne, bis momtan. Anu, am șed cu așa, rua, vițu ikne, ba, rodis daice, ba, rua, augustos daice, ba, campania, tu ikha daice, ba, am așa, helisul, bis arane, didis, nici nu doba, arak. Sar, dramgana piroba, isrom, premier, prezident, ba, premier, tașa, hodrișem, de ga, ca, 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 Eșer tugarat moldneli, ico își niște im realo bășir odată umravle soba ișleba, pact obrivat dașli liaris, da, jerkide varuicit zustat roguri arcene be golde bătzin. Ha, peuri caur cu dobari, am tot săzdrisit, olaz mișoani la țaris, xlam tu ce are sistem, sărcinu sistem am vrut cenguacus, e sistem ai co, xelsacreli, im partii bisterom le bicare nam, pentru că martor coaliție și titcoș jerkide gaertiane buri. Trebuie să spun că au găbru ba matu și cohel să cali manam să ne mișin cu nam coaliții și națiile. Magram, rășen de gata, premierul ministru Ganet Khadaro, ora partea ta sa ca igris Kens, matchul este anul Republicele Bicar, ca gaule, na cene vze, erunul forum, ca gaule, am partea, bistu se numește Bicar, ca igris Kens, e sistemul cu agarare mungebiani. Anu, e sistemul are mungebiani, im politicul Bicar, lui Romel Sari, Helis Kuleba, și amito igoro, am sistemul Sarcul, da, tavizo, naționalul Mozroba, imitor mașini, naționalul Mozroba, Sarcul, da, e clar, Arcul, Sarcul, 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 Gata, tocmai cel care monetizează băsăcine, și am spus că trebuie să ai șansă să sistemul să iei salos. Dar ce n-am văzut mușat, așa politicul cent gîrțar, gîrțar, etadet politicul zarom, este că tare gîrțele bolia că anum proiect parlamentici, romelit ar să ce greu, să constituțiile greu, să sărcină codexi șeptunit, ce înșe bolia că avem jobe să sărcină sistema. Tu ești politicul zarom, romelit că amodia nu ține bidan. Realul tăpi că mi-am uchi de blat putzol las. Dar ce n-am spus că trebuie să motive interese să iei sistemul să iei salos, nimitor insistivet am gebiania, ce întuis, revolt am gebiania matuis, tama tagarat scopt. Tau, n-aș ce n-am zis, mușau te cam tot ce va consultați pe scoasă politică, ce pe tanda, n-aș să vădă ce am și ragamu, are șansi, e sistemul și absolut de mirot, la tu câte si, sa tamașo veli este tot. Tot ce hați mi-a problemat țara, a ce nu te-a dat așa, ce zice, nici o problemă la țara, ce mi-a zis, tare, sisro, profesionali cadre, nu mi-a zis, cum se face în comisie, și sindica are scola,
partiuli, რაღაც ნიშნით ცდილობენ დააკომპლექტონ ნიშნობანწილად და უამრავი ადამიანი რომელიც იქნება საარჩევნო კომისიებში ოლქების დონეზე ან უბნების დონეზე იქნება სრულად გამოუცხადებელი არჩევნებში. რაც ნიშნავს, რომ არჩევნების დღეს და არჩევნების ღამეს შეიძლება შეიძლება ქონდეს ძალიან ბევრი პროცედურული დარღვევები. იმის გამო, რომ ეს ადამიანი უბრალოდ გამოუცხადებელი არიან და არასოდეს არჩევნების ჩატარებაში მონაწილეობა არ მიუღებს, არ არის ესეთი საქმე, რაღაც რამდენიმე თვეში ისწავლო და ამას ჭირდება რავალწლიანი გამოცდილება. ამანაც შეიძლება გარკვეული პრობლემები შექმნას და მათ შორის თვითონ არჩევნების შედეგების ლეგიტიმურობას დააყენოს კითხვის ქნები, კითხვის ნიშნის ქვეშ. აი, ბევრი ესეთი ტიპის პრობლემებია სამწუხაროდ სახელმწიფო გუნდში არის სრული გაუგებრობა, ქაოსია. მე მაინც თავში უნჩება თვითონაც არ აქვს წარმოქმნა რა მიმართულებით მივდივართ საერთოდ თუნდაც არჩევნთან მიმართებაში აღარ ლაპარაკობ იმაც ქვეყანას არის მიდის. ამიტომ როგორ დაალაგდება ეს ყველაფერი არ შეიძლება ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია. ზოგადად კონსენსუსი უნდა იყოს იმაზე რომ ეს სისტემა არის შესაძლებელი და აქედან თუ ამოვალთ ჩვენ ცხადია მზად ვართ რომ ვითანამშრომლოთ სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან რომ მნიშვნელოვანია ჩვენ გვესმის რომ ამ ქვეყნისთვის არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი და არა რომ რაღაც კონკრეტული პოლიტიკური ძალისთვის რომ საარჩევნო სისტემა ქვეყანაში იყოს ისეთი რომელზეც არსებობს ფართო კონსენსუსი სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს შორის რომ მუდმივად არსებობდეს კითხვები არჩევნების შემდეგ ეს საარჩევნები იყო ლეგიტიმური თუ არ იყო ლეგიტიმური რაღაცა იყო მომგებიანი ამისთვის თუ იყო მომგებიანი იმისთვის საჭირო რომ თამაშის წესებზე წინასწარ ყველა რაც შეიძლება ფართო კონსენსუსი იყოს თანხმდებოდეთ რომ აი ეს არის თამაშის წესები ყველა ვთამაშობთ ამ წესებით ყველა ვიზიარებთ რომ აი ეს წესები არის ჩვენთვის მისაღები ასე შემთხვევაში ლეგიტიმურობა არჩევნების ნაკლები შანსი რომ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ანუ ცხადია ჩვენ ღია ვართ კონსულტაციებისთვის ნებისმიერ პოლიტიკურ ჯგუფთან, რომელიც არის პარლამენტში ან პარლამენტის გარეთ არის, რომ ესეთ საკითხებზე ვისაუბროთ და მათ შორის ზადოთ რომ რაღაც ცვლილებები შევიტანოთ თუ ესეთ რაღაცაზე შევჭერდებით. რაბედიელის აი ამ მართულ პოლიტიკურ გუნდს, რაბედიელის უმცირესობას და რაბედიელის საერთოდ პოლიტიკურ პროცესებს პარლამენტში და ხელისუფლებაში. რთული კითხვა. ერთი ვითარება ახლა ამ ზოგი პარლამენტში ესეთია, რომ ამ წუთშიც უკვე ქაოსია. რეალურად უმრავლესობა ხოლმე ფორმალურად არსებობს. საბოლოო ჯამში პარლამენტი როგორ გააგზავნეს მაგათ ფუნქციონირებას, ძალიან რთული საქმეა, რომ ესეთი ვითარება მე მგონი არ გქონია არასდროს და ჩვენთვისაც რაღაცა ზოგადად ქვეყნისთვისაც და პარლამენტარებისთვისაც ახალი გამოცდილება, რომ პარლამენტში არის პოლიტიკური ჯგუფი რესპუბლიკელების სახით, რომელიც 9 თუ 10 დეპუტატი არიან, რომლებიც საჯაროდ ამბობენ, რომ ისინი პარლამენტში გადაწყვეტებას მიიღებენ პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე და ამავე დროს 9 თუ 10 კაციან ჯგუფს ყავს პარლამენტის თავმჯდომარე. მათ ცოტა გაუგებარია, ხო? და მეორე მხრივ იძახია, რომ ისინი კამპანიაში იქნებიან ცალკე, ანუ რეალურად დაუპირისპირდებიან ხელისუფლებას და რაღაცებში არ უნდა დაეთანხმონ მინიმუმ ხელისუფლებას, ხო? თუ განსხვავებული შეხედულებები აქვს და ამ დროს ყავთ სამი მინისტრი მთავრობაში, ხო? ანუ რა უნდა თქვა, რომ ჩვენ ვეთანხმებით მთავრობას თავდაცვის პოლიტიკაში, გარემოსდაცვის პოლიტიკაში და თქვა შერიგების პოლიტიკაში და აი სხვა რაღაცები არ მოგწონს და ამას გავაკრიტიკებ, თუმცა შემთხვევაში გავგებარა საკუთარ მინისტრს ხარ გავაკრიტიკებ. ანუ ცოტა ისეთი კაზუსური სიტუაცია მე მგონი თვითონ ამ რაღაც რესპუბლიკელების გადაუწყვეტლობა მიგვიყვანა ამ ვითარებამდე. როგორ დასრულდება ეს პროცესი? არ ჩემი აზრით რესპუბლიკას მოუწევთ მას დატოვება და ცალკე მონაწილეობის მიღება, მაგრამ აი მაგათ პარლამენტი როგორ გააგრძელებს მუშაობას ძალიან რთული საქმე, იმიტომ რომ პარლამენტის თქვა სპიკერის გადაყენება არ არის ესეთი იოლი პროცედურა და მგონია რომ შეუძლებელი იქნება. ანუ არ ვიცი როგორ გავაგრძელებს მუშაობას. ამ წუთშიც საკმაოდ ისეთი ქაოსური ვითარებაა. ნებისმიერ კანონპროექტის გატანის დროს ეს ნათლად ჩანს. თუ არ არის რაღაცა ისეთი კრიტიკული საკითხი, რომელზეც ძალიან ნათლად ჩანს, რომ სადღაც ზემოდან მიიღეს დირექტივა და ყველა ერთად უნდა დაეწყონ და ერთნაირად უნდა მისახმა, სრული ქაოსია, ვინ რას უჭერს ხარს, ვინ რას იცავს, ერთმანეთში ჩხუბობენ, რაღაც ნუ აი ძალიან ქაოსური ვითარება, ბოლო სესიაზე ეს ძალიან ნათლად ჩანდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამ განაპირობა პოლიტიკური პროცესების აი ამ სახით წარმართვა? რესპუბლიკელები აცხადებენ, რომ მათ გააკეთეს ეს განცხადება, რომელიც როგორც რითიც დაიწყეს ყველაფერი, იმიტომ რომ ქვეყნის დასავლურ კურსს, ქვეყნის დასავლურ ორიენტაციას, ქვეყნის მთავარ ინტერესებს დაემუქრა, ასე ვთქვათ, საფრთხე რესპუბლიკელებზე შეტევით. თუმცა არსებობს კიდევ მოსაზრება, რომ ამ ყველაფერს მართავს, ასე ვთქვათ, ჩრდილოვანი მმართველი და მის ინტერესებში იყო, რომ დაშლილიყო კოალიცია. როგორ ფიქრობთ, რომელი ვერსია შეიძლება იყოს უფრო რეალური და რეალურად მოკლედ რითია განპირობებული პროცესების ასე განვითარება? პირველ ვერსიასაც შეეხება, ზოგადად ძალიან რთულია ამ ხელისუფლებაზე თქვა, რომ ეს ხელისუფლება რაიმე ორიენტაცია აქვს მას. ანუ ცალსახად თქვა, რომ ეს ხელისუფლება არის პროდასავლური ორიენტაციის, ძალიან რთულია, თუმცა ასევე ძალიან რთულია თქვა, რომ რაღაც არ არის ამ პროდასავლური ორიენტაციის, იმიტომ რომ მათ შორის ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, თავისუფალი ვაჭრობის დაწყება, ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესის ბოლომდე მიყვანა და ჩვენ ვიზობრივი მოსვლაგებს გვექნება წელს ზაფხულიდან 99% ალბათობით და შემდეგ, ასევე აჩვენებს, რომ ამ მიმართულებითაც რაღაცა ნაბიჯები არ გაუჩერებიათ, რაღაცა ტიპის მსვლელობა, რაც დაწყებული იყო წინა ხელისუფლების დროს და რაც ნაბიჯები თვითონაც კი გადადგეს, ამიტომ რთული საქმეა, თუმცა მეორეს ხო ძალიან ნათლად ჩანს, რომ სახელმწიფო გუნჩი განსაკუთრებით პარლამენტში ჩანს ეს ნათლად, ცალსახად არიან არა ცალკეული ინდივიდები, არამედ პოლიტიკური ჯგუფები, რომლებიც მაგალითად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ ნატოსკენ საქართველოს სწრაფვას და
ღიათაც ხადებენ მათ შორის რამდენიმე რო ჩვენ რუსეთთან უნდა ვითანამშრომლო, რუსეთთან უნდა დავამყაროთ რაღაცა კარგი ურთიერთობები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან რთული, ძალიან ეკლექტური ჯგუფია ამ ხრივ და ეს მათ შორის ეკონომიკაზეც ძალიან ახლად აისახა, იმიტომ რომ ეკონომიკური ხედვის თვალსაზრისით სრული ქაოსი აქვს. ანუ არიან რაღაცა კომუნისტები ჩვეულებრივ და არიან ვიღაცები, ვინც მეტნაკლებად თავისუფალ ბაზას უჭერენ ხარს და ამანაც ეკონომიკაში ძალიან დიდი გაუგებრობა გამოიწვია და ჩემს ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობის რო ესეთი ცალსახა ჩამოყალიბებული ხედვა არ არსებობდა. რაღაც ხარია მეორე ნაწილში, რაც თქვენ ისაუბრეთ, ის ხო ცალსახა არის, გასაგებია, რომ ეს პოლიტიკური ჯგუფი ის უკან დგას ერთი კონკრეტული ადამიანი, ამ შემთხვევაში ივანიშვილი, რომელმაც შეკრიბა ყველა ეს ადამიანი ერთად, მოიყვანა ხელისუფლებაში. ეხლა ამ წუთში რაც ხდება, ეს პრინციპში დაანონსებულიც ჰქონდა ივანიშვილს, რაღაც არ ვიცი, რომ დის იყო ჯერ კიდე ხელისუფლებაში იყო მოსული თუ მანამდე დაანონსა, რომ რაღაც მე აპირებდა, რომ ეს რაღაც კოალიცია დაეშალა თუ რაღაც მსგავსი გაეკეთებინა. ეხლა რაც ჩანს, ჩემს ეს არ ჩანს, რომ მაინც რაღაც ივანიშვილი ჩაერია და დაშალა ეს, უფრო ჩანს, რომ ივანიშვილი მიატოვა ეს ყველა. როგორ ფიქრობთ, ეხლა რამდენად ხელსაყრელია ის ვითარება, რომელიც შეიქმნება წინა საარჩევნოთ პარტიებისთვის, რომლებიც დამოუკიდებლად თუ ბლოკების სახით გავლენ არჩევნებზე? როგორია თქვენი გეგმები და შესაძლებელია თუ არა რომ თქვა თქვენ საარჩევნო ბლოკი შექმნათ რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან ან ძალებთან? კი ბატონო, ვითარებიდან დავიწყებ. ვითარება სად შეიძლება არის რაღაცები, რაც ჩვენთვის მომგებიანი არის, რაღაცები, რაც წამგებიანია. ცხადია, რომ ჩვენ რაღაც რესურსების თვალსაზრისით ძალიან გაუჭირდება კონკურენციის გაწევა ქართული ოცნებისთვის ან ნაციონალ მოძრაობისთვის, მაგრამ ნუ ჩვენ ვეცდილობთ, რომ გქონდეს იმდენი რესურსი, რომ არჩევნები აქტიურად ჩავატაროთ და საკმაოდ ოპტიმისტურად ვთქვათ ამ ხრივ განწყობილი, თუმცა კონკურენციის ხრივ მაინც ხადია გაგვიჭირდება. თუმცა ამ ეტაპზე არის ინფორმაცია, რომ თქვენ ყველაზე დიდი შემოწირულობა გაქვთ ამ დროისთვის. მე ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ესე ჩვენ პირველ ადგილზე დავრჩეთ ფინანსური რესურსებით არჩევა, თუმცა ამის ალბათობა ნულთან ახლოს არის. შეუძლებელია, ჩვენ ახლა ყრილობა უნდა გქონდეს 16-ში 15 საათზე ფილარმონიაში, სამავისად გჭირდებოდი ხა რესურსები და რაღაც მობილიზება გავაკეთეთ ამ ხრივ, ამიტომ გავიჭერით და გავედით ესე ვთქვათ პირველ ადგილზე. მაგრამ ნუ სამწუხაროდ რეალობა ვერ დარჩება, თუმცა მე კიდევ ვერ ძალიან გამეხარდებოდა, რომ ჩვენ მეტი ფინანსური რესურსი გქონდეს და პირველ ადგილზე ვიყოთ სულ. რაც შეეხება ჩვენ შანსებს, ჩვენ ფიქრობთ, ჩვენ საკმაოდ კარგი შანსები გვაქვს. ჩვენ ფიქრობთ, რომ მოსახლეობის განწყობა არის ისეთ, რომ მოსახლეობაში მაინც მოლოდინი არის ახალ პოლიტიკურ ძალას და ახალ პოლიტიკოსებზე და მე მგონი ამ წუთის მდგომარეობით ახალი პოლიტიკური ცენტრი არის ერთადერთი, რომელიც აქტიური პოლიტიკური ძალაა, როგორც პარლამენტში, ისე პარლამენტის გარეთ, სადაც სულად ახალი ადამიანები არიან და ადამიანები, რომლებიც გამოცდილები არიან პოლიტიკაში, ჩემთანაც წამოსული სამი ადამიანი ნაციონალური მოძრაობიდან, ისინი აღარ აპირებენ კენჭის ხელს და უბრალოდ გვეხმარებიან, მე მეხმარებიან და ჩემ მეგობრებს ეხმარებიან, ახალი ადამიანები მოვიდნენ პოლიტიკაში. ამიტომ ჩვენ გვგონია, რომ რაღაც შანსები გვაქვს. ჩვენთვის მთავარი გამოწვევა არის, როგორ მივიტანოთ ჩვენი ეკონომიკური პროგრამა მოსახლეობამდე, როგორ აუხსნათ, რომ ეს არის ერთადერთი სწორი გზა და ამ ხრივ ძალიან დრო არის ძალიან შეზღუდული და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად, მაგრამ გარკვეული შეზღუდები ამ ხრივაც გვაქვს. პრობლემები, ანუ რაღაც თავარი შეზღუდები, თავარი გამოწვევები ჩვენთვის რაც არის ამ წუთში, არის ის, რომ ეს მთელი ქაოსი, რაც არის სახელმწიფო გუნჩი თუ ზოგადად ქართულ პოლიტიკაში, სამწუხაროდ ეს ქაოსი არის მთავარი, ეწოდებული ნიუსმეიკერი, ანუ ახალი ამბების შემქმნელი, რაც ჩვენთვის არის პრობლემატური და ჩვენ მინდა ვისაუბროთ იმაზე, რაც მოსახლეობას აწუხებს, რომ თავარი პრობლემები არის, ვთქვათ, ლარის გაუფასურება, ფასების და ზოგადად ეკონომიკური პრობლემები, დასაქმების პრობლემა, სამუშაო ადგილების ნაკლებობა. შემდეგ ჩვენ ვართ ამაში ყველაზე ძლიერები, ჩვენ დარწმუნებულობთ ამ თემებზე, შეგვიძლია და მოგვიგია ყველა დებატი, სადაც კი ყოფილვართ, აქ მარტო მე არ მეხება ჩემ მეგობრებსაც, ვინ ჩემთან ერთად არიან. ჩვენ გვაქვს საუკეთესო პროგრამა ეკონომიკური, რომელიც აქამდე არ ქონია არავის. ჩვენ ისედაც ცირე დრო გვაქვს არჩევნამდე დარჩენილი, ისედაც საკმაოდ ცირე დრო გვაქვს, თქვათ, მედიაში, სადაც ჩვენ შეიძლება გავაჟღეროთ ჩვენი გზავნილები და გავაგებინოთ მოსახლეობას რა გვინდა და აი ამ ცირე დროის პერიოდშიც კი გვიწევს ისეთ თემებზე საუბარი, რომელიც მნიშვნელოვანია, ცხადია, მაგრამ წინა საარჩევნოდ გონია, რომ მოსახლეობას და ეს ჩანს ყველა კოლევაში უფრო აინტერესებს, როგორ გადავჭირთ მათ ეკონომიკურ პრობლემებს, მათ სოციალურ პრობლემებს, ესეთ საკითხებს, რომლებიც იფარება უბრალოდ აი ესეთი რაღაცა სკანდალური თემები. სამწუხაროდ ეს არის რეალობა და ჩვენ გვიწევს აი ესეთ გამოწვევებთან გამკლავებაც. აი ახლა როდესაც არჩევნებზე იქნება, როგორც ყოველ შემთხვევაში აქედან ამ გადასახედიდან ჩანს, საკმაოდ ბევრი პოლიტიკური ძალა მიიღებს მონაწილეობას, ეს ხომ არ დაქსაქსავს, ხომ არ მოხდება ასე ვთქვათ ხმების გაყოფა? შანსები აქვს ყველას პრაქტიკულად, ჩემი აზრით, გარდა ვთქვათ ხელისუფლებისა და ნაციონალური მოძრაობისა, რომ არჩევნებში გაიმარჯოს, იმიტომ რომ გონია, რომ ხელისუფლებას და ნაციონალურ მოძრაობას რა რეიტინგიც აქვთ, მაგ რეიტინგის გაზდა ძალიან გაუჭირდებათ ერთსაც და მეორესაც, ბევრი ობიექტური სუბიექტური მიზეზების გამო. ხელისუფლებას აქვს გარკვეული სტაბილური რეიტინგი. ნაციონალურ მოძრაობას აქვს თავისი აქტიური მხარდამჭერები, რომელიც მას არ დაუკარგია ამ წლების განმავლობაში.
Вот მას ზრდის პრობლემა აქვს. ქართულ უცნებას კიდევ უფრო თულად აქვს. საქმე იმიტომ რომ ხელისუფლებაში არიან და ნუ პრაქტიკულად ვერაფერი ვერ შეგერგა აკეთეს ამ 4 წელს განმავლობაში. ძირითადი გამოწვევებს რომ გამყლებოდნენ ეს არის ეკონომიკური პრობლემები, რომელიც ჰქონდათ რაღაც უამრავი დაპირებები ჰქონდათ ამ მიმართულებით და პრაქტიკულად აღარაფერი შეუსრულებია და ეკონომიკა რეალურად გაჩერდა და ეხლა დგას ამ წუთში, მათ შორის ამას ადასტურებს იგივე ამ ხელისუფლების ოფიციალური სტატისტიკაც. წევანდელი წელი კიდევ უფრო რთულია ამ ხელისუფლების, იმიტომ რომ წევანდელი წელი არის საარჩევნო წელი და საარჩევნო წელს როგორც ეს ყველაფერი დაპაუზებული, ამ ბიზნესები, ინვესტორები, ეხლა რა მოლოდინის რეჟიმში და ელოდებიან როგორი იქნება არჩევნების შედეგები, რომ მე გადააწყონ თავიანთი ბიზნესი. გამომდინარე იქიდან როგორი თამაში წესები იქნება ახალი, ამიტომ წევანდელი წელი იქნება ძალიან რთული, მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით და მე მეეჭება რომ ხელს შეძლოს რაღაცა რადიკალური შეცვალოს წელს ისეთი რომ მოსახლეობას დაანახოს, აი ჩვენ ეს გავაკეთეთ ეკონომიკური თვალსაზრისით. მე ვერ წარმოვიდგენენ რა უნდა გააკეთო, ამიტომ მატერიალობაც საკმაოდ ძიმეა. დანარჩენი ანუ მოსახლეობაში არის თითქმის 2/3 მოსახლეობის არის გადაუწყვეტელი, მათ არ მოწონთ არც წინა ხელისუფლება დღევანდელი ხელისუფლება და ეძებენ რაღაც ახალს. ამიტომ შანსები აქვს ბევრ პოლიტიკურ ძალას, მათ შორის ახალ პოლიტიკურ ძალებსაც, რომლებიც გამოჩნდნენ ჩვენსავით. ჩვენ გონია რომ ჩვენ ვართ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველაზე ზუსტად პასუხობს იმ თავარ გამოწვევებს, ეკონომიკურ გამოწვევებს. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ ეთერში, ნებისმიერ დებატში, ნებისმიერ ფორმატში დაუშვათ ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას, ნებისმიერ ექსპერტს და ვესაუბროთ ეკონომიკაზე და ავახსნათო ჩვენი გზა, რაც ჩვენს შემთხვევაში მოსახლეობას არის ერთადერთი სწორი გზა. რაც შეეხება თანამშრომლობას ბლოკს, რაც შეეხება ჩვენ არ განვიხილოთ ახლა ამ წუთში არც პოლიტიკურ ძალას, იმისაც რომ ჩვენ მათთან თანამშრომლობ ბლოკი შევკრა და რაღაც არჩევნებზე გავიდეთ ესე. ჩვენთვის არ არის თვითმიზანი ისო ჩვენ რაღაც ბარიერი გადავლახო და გინა თორა პარლამენტში მოხდეთ. ჩვენთვის რაც არის მნიშვნელოვანი არის ისო ჩვენ ვართ კონკრეტული ხედვების მატარებელი, მათ შორის განსაკუთრებით ეკონომიკასთან მიმართებაში. ჩვენ ვიცით ზუსტად რა არის სწორი გზა და რა არის გამოსავალი ამ ქვეყნისთვის. ჩვენ გვაინტერესებს აი ამ ჩვენ ხედვებს და ჩვენ ღირებულებებს, ჩვენ პრინციპებს რა მხარდაჭერა შეიძლება ქონდეს მოსახლეობაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ აქტიურად ვიმუშაოთ არჩევნების დღემდე და რაც შეიძლება ბევრ მოქალაქემდე მივიტანოთ ჩვენი გზანი, რომ ეს არის სწორი გზა და ვნახოთ შემდეგ რამდენი ადამიანი დაუჭერს ამ ჩვენ ხედვას. ეს არის ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ის, რომ ნებისმიერ ვიღაცას შევეკრათ ხოლმე და ხოლმე იმისათვის, რომ რაღაც ბარიერი გადავლახო და პარლამენტში მოვიდეთ. ჩვენ ვართ 4 ვართ დღეს საქართველოს პარლამენტში და მიუხედავთ იმისა, რომ კომდა შანსი მთელი ამ თვეების განმავლობაში მაგალითად რო გვეპოვა ორი ადამიანი, ვისთან ერთად ეს ფრაქციას გავაკეთებ და გვექნებოდა ფრაქცია და გვექნებოდა სახელმწიფო დაფინანსება და შემდეგ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ ერთადერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ ჩვენ ძალიან პრინციპულები ვარ და ვეძებთ ადამიანებს, რომლებიც არიან კონკრეტული ხედვების და ღირებულების მატარებელი. ჩვენ ბევრი ბრძოლა გვაქვს უკვე მოგებული, თითქმის ბოლომდე მიყვანილი და გავაგრძელებთ ამ ბრძოლას და ჩვენთვის თავარი არის ეს პრინციპები და ეს საკითხები, რასაც ჩვენ მივძვით და არა უბრალოდ ის, რომ ხა ნებისმიერ ვიღაცა შევეკრათ, ოღონდ რამენად პარლამენტში გავიდეთ და პარლამენტში ვიჯდეთ. ეს არ არის ჩვენთვის არსებითი, თუმცა გონია რომ ამასაც მივახცევთ. სწორედ იმიტომ, რომ პრინციპულები ვართ ყველა სხვა პოლიტიკურ ძალასგან განსხვავებით. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.